ამერიკული ჟურნალისტიკის გამორჩეული და ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი პერსონა. ალბერტო პრიმოს სატელევიზიო კარიერა 58 წელს და მრავალ ჯილდოს ითვლის, თუმცა ცნობილი პროდიუსერი თავის მთავარ მიღწევად გადაცემა Teen Kids News-ის შექმნას მიიჩნევს. როგორ მზადდება მსოფლიოში ყველაზე რეიტინგული საბავშვო გადაცემა ნიუ-იორკში? სპეციალურად სხვა ამბებისთვის სალომე ბენაშვილის რეპორტაჟი შტატებიდან. ამერიკული ჟურნალისტიკის ყოველწლიური დაჯილდოების ცერემონიაზე ალბერტ პრიმო წელსაც საპატიო სტუმართა რიგებში მოხვდა. ამჯერად როგორც ჟურნალისტიკის ისტორიაში შეტანილი წვლილისთვის. ალბერტ პრიმო ჟურნალისტიკის პირადი ისტორია კი თითქმის იმდენივეა რამდენის ტელევიზიების არსებობის. Okay, Primo, what was wrong with that? მოგვიანებით ამერიკის ერთ-ერთმა ყველაზე გამორჩეულმა პროდიუსერმა ჟურნალისტად მუშაობა ზუსტად 58 წლის წინ დაიწყო. ჯერ წერდა, შემდეგ იღებდა. რეპორტიორად და პროდიუსერად მუშაობის შემდეგ წამყვანიც გახდა. წამყვანობის შემდეგ კი ახალი ამბების გამუშვები რედაქტორი. 70-იან წლებში ნიუ-იორკის წამყვან ოფისებში, CBS-სა და NBC-ზე მისი მითითებებით იცვლებოდა საინფორმაციო გამოშვების ფორმატი, მუსიკალური მხარე და წამყვანების მანერაც. ამჟამად ისევ ნიუ-იორკში მუშაობ საკუთარ ოფისში და მხოლოდ ერთ გადაცემაზე. ეს Teen Kids News-ის სტუდია. ალ პრიმოს კიდევ ერთი ახალი სიტყვა ჟურნალისტიკაში. თუმცა თავად დარწმუნებულია, რომ მის შემოქმედებაში საბავშვო ამბების შექმნა ყველაზე მნიშვნელოვანი და ღირებული ეტაპია. ყოველთვის ვიცოდი, რომ რაღაც ისეთ შექმნიდი, რაც სხვებზე მეტად მე მეყარებოდა. ეს Teen Kids News-ია. ვამაყობ, რომ პროექტმა გაამართლა და იმედი მაქვს, რომ მომავალ თაობებსაც გამოადგება. თითქმის 10 წელია საინფორმაციო შემეცნებით გადაცემა 10-დან 20 წლამდე ახალგაზრდები ყოველ კვირეულად ამზადებენ. 15-ზე მეტი ჟურნალისტი და წამყვანები ზრდასრული ჟურნალისტების მსგავსად აქტიურად მუშაობენ. ამბავშვების საეთერო სახესა და მეტყველებაზე კიდევ დამატებითი სპეციალისტები ზრუნავენ. მაგალითად, საიმიჯო სახერასაც დიდი ყურადღება ექცევა Teen Kids News-ში მხოლოდ Ralph Lauren-ს მიანდეს. And they go into hair and then makeup. Ralph Lauren-ი უკვე წელზე მეტია, რაც ბავშვების იმიჯზე ზრუნავს. ისინი სადად, მაგრამ ზუსტად ისე უნდა გამოიყურებოდნენ, როგორც რეალურად ნამდვილი ამერიკელი თინეიჯერები არიან. გემოვნებიანი, დახვეწილი და ფერად. And I'm putting it in order. გადაცემის ჩაწერამდე კადრის მიღმა სამუშაოები მიმდინარეობს, მეტყოლების და კითხვის გაკვეთილები და ბოლოს სტუდიური მუშაობა. Here's what's happening on Teen Kids News. გადაცემის ავტორი და შემქმნელი დღემდე ყველა პროცესს საკუთარი თვალით აკვირდება. 9 წლიანი მუშაობის შედეგად Teen Kids News-მა უამრავი მაყურებელი შეიძინა. 2-ზე მეტი ადგილობრივი არხი, 175 ქვეყანა და 8000-ზე მეტი სკოლა. ასეთია გადაცემის აუდიტორია. In getting ready for the show. ამბავშვებთან მუშაობა საოცარია ახალ თემებზე. ძალიან დიდხანს პროდიუსერი ვიყავით და დამიჯერეთ არც ეს საქმეა ნაკლებად რთული. უბრალოდ ბევრად უფრო სასიამოვნოა. გამონაკლისი საქართველოა რუსთავი ორისა და Teen Kids News-ის შეთანხმებით არხზე 2 წლის განმავლობაში ამერიკული საბავშვო ამბების ქართული ანალოგი გადიოდა. And bring whatever. ამ გადაცემას 175 ქვეყანაში უყურებენ, მაგრამ რუსთავი ორმა რაც გააკეთა ძალიან გამიხარდა. მე შევხვდი გადაცემის ქართული ვერსიის ჟურნალისტებს და ისინი არაჩვეულებრივი, ძალიან ნიჭიერები არიან. გადაცემები ახალგაზრდებისთვის საინტერესო თემებზე კეთდება. ინტერვიუებს ხშირად ცნობილ ადამიანებთან წერენ, თუმცა პოპულარობა Teen Kids News-ის წამყვანებსაც არაკლიათ. ამ სტუდიაში ნამუშევარი დამწყები ჟურნალისტები მომავალ კარიერას ადვილად იწყობენ. I think that the reporters on this ჩვენ ძალიან გაგვიმართლა. მიყვარს ჩემი საქმე და მიხარია, რომ მთელი მსოფლიო გვიყურებს. We get along very well with each other and of different things. უკვე 10 წელი რაც ამ გადაცემაში მოხდი, ბევრი რამ შემიძლია და დარწმუნებული ვარ, ჩემი მომავალი ისევ ტელევიზიაში გაგრძელდება. 9 წლიანი მუშაობის შედეგ სალპრიმო ასე აფასებს ჟურნალისტიკის მომავალი ახალთაობაშია. Kids News-ის ახალთაობას კი ამ პროფესიის გარეშე ვერ ცხედავს.